გამარჯობა, მე ვარ ნიკო და ეს არის პოდკასტების სერია გამონათქვამები და წერილები. დღეს თქვენ ამ პოდკასტში მოისმენთ ფრანც კაფკას წერილი მამას. ამას წინათ მკითხე, თუ რატომ ვამბობ, რომ შენი მეშინია? როგორც ყოველთვის არ ვიცოდი რა მეპასუხა. ნაწილობრივ იმიტომ, რომ შენი ისევ მეშინია. და ამ შის საფუძვლად იმდენი წვრილმანი უდევს, მეგონა მათ ბოლომდე გააზრებას ვერასდროს შევძლებდი. შევეცდები წერილით გიპასუხო ამ კითხვაზე, თუმცა ალბათ არც ეს იქნება სრულყოფილი პასუხი, რადგან წერის დროსაც კი შენს გავლენას ვგრძნობ და შიში მიპყრობს, რაც შემდეგ გონებაში ირევა და თაუგზას მაკარგვინებს. შენთვის ყველაფერი მარტივი იყო. ყოველ შემთხვევაში ასე მეუბნებოდი მე და როგორც წესი სხვებსაც. მთელი ცხოვრება შრომობდი. ყველაფერს შვილებისთვის აკეთებდი. ამ სხვებს შენ ჩემთვის იღებდი. ფუფუნებაში ვიზრდებოდი. თავისუფლად შემეძლო მესწავლა ის, რაც მინდოდა. ამის გამო მადლობას კი არ მოითხოვდი. შვილების მადლიერების ფასი კარგად იცი, არამედ ელემენტალურ გაგებასა და თანაგრძნობას. მე კი ამის ნაცვლად ყოველთვის გაგერბოდი ჩემს ოთახში. წიგნებთან, შეშლილ მეგობრებთან, გიჟურ იდეებთან. სინაგოგაში არ დაყვებოდი. გულახდილად არ დაგლაპარაკები ვარ. ფრანცეს ბაჩი არ მომინახულები ხარ. საერთოდ არასოდეს გამომივლენიანად ესაური გრძნობები. შენს წვრილმან საქმეებზე და ოჯახზე არ მიზრუნია. შენს დასახმარებლად თითიც არ გამინძრევია. მეგობრებისთვის კი ყველაფერს ვაკეთებდი. შენი განაჩენი ასეთია. ამორალური და ბოროტი კი არ ვარ. არამედ ცივი, უცხო და უმადური. ისე მსაყვედურობ, თითქოს ამაში მხოლოდ მე ვიყო დამნაშავე. თითქოს ხელის ერთი მოსმით შემეძლოს ყველაფრის გამოსწორება. ხოლო შენ კი სრულიად უდანაშაულო იყო. თუმცა უნდა ვაღიარო, რომ ყოველთვის მეტისმეტად კარგად მეკცეოდი. შენი შეხედულება ცხოვრებაზე ასე თუ ისე ახლოსაა სიმართლესთან. ვფიქრობ, ჩვენს გაუცხოებაში სრულიად უდანაშაულო იყავი. მაგრამ მეც ხომ ასევე უდანაშაულო ვარ. ეს რომ წამიხსნა, ახალ ცხოვრებას მაინც ვერ დავიწყებდით. ორივეს ძალზედ დაგვაგვიანდა. მაგრამ იქნებ ცოტა მაინც დამშვიდდეთ. იქნებ შენი გაუთავებელი საყვედურების ოდნავ შერბილდეს. გონი გრძნობ, რისი თქმაც მინდა. ამას წინათ მითხარი, ყოველთვის მიყვარდი, თუმცა გარეგნულად ამას ისე ვერ ვავლენდი, როგორც სხვა მამები, რადგან მათსავით თამაში არ შემიძლიაო. იცი მამა, შენ სიკეთეში არასოდეს დავეჭვებულ ვარ, თუმცა მაინც ვერ დაგეთანხმები. თამაში მართლაც არ გეხერხება, მაგრამ ამის გამო იმის მტკიცება, რომ სხვა მამები თამაშობენ, ან სისულელეა, რომელზედაც არ უნდა იკამათო, ან, რაც უფრო სწორად მიმაჩნია, ჩვენს ურთიერთობაში რაღაც ვერ არის რიგზე. რაშიც მეც ისევე ვარ დამნაშავე, როგორც შენ, თუნდაც უნებლიეთ. თუ მეთანხმები, მაშინ ერთსულოვანი ვყოფილვართ. არ დაგაბრალებ, რომ ასეთი შენ გამხადე. ეს უკვე მეტისმეტი იქნებოდა. შენი გავლენა რომ არა, ადვილი შესაძლებელია მაინც სუსტი, შიშარა, მერყევი, აფურიაქებული ადამიანი ვყოფილიყავი. არც რობერტ კაფკა და არც კარლ ჰერმანი და მაინც სულ სხვანაირი, ვიდრე ვარ და ალბათ ერთმანეთსაც მშვენივრად გაუგებდით. ბედნიერი ვიქნებოდი მეგობარი, უფროსი ბიძა, პაპა, ან თუნდაც მამინაცვალი რომ ყოფილიყავი. მაგრამ როგორც მამა, ზედმეტად ძლიერი ხარ ჩემთვის. განსაკუთრებით იმიტომ, რომ ძმები ადრე დამეხოცნენ, დები კი გვიან გაჩნდნენ. შესაბამისად, პირველი დარტყმა მარტოს უნდა გადამეტანა. ამისთვის კი ძალიან სუსტი ავმოშდი. შიშარაც ვიყავი და ალბათ ჯიუტიც, როგორიც ყველა ბავშვია. რა თქმა უნდა, დედაც მანებიურებდა, მაგრამ ვერ დავიჯერებ, რომ განსაკუთრებით დაუმორჩილებელი ვიყავი. ვერ დავიჯერებ, რომ ერთი თბილი სიტყვით, ხელის ჩაკიდებით, კეთილი მზერით, იმას ვერ მიიღებდით ჩემგან, რაც გინდოდათ. მართალია,
შენ კეთილშობილი და ძლიერი ხარ, მაგრამ ყველა ბავშვი არ არის უშიშარი და არა აქვს იმდენი ნებისყოფა, რომ ფარულ სიკეთეს ჩაწვდეს. მხოლოდ ისე მექცეოდი, როგორც თვითონ ხარ, ძლიერი, ხმაურიანი, მრისხანე. მესმის გინდოდა ჩემგან ძლიერი, მამაცი ყმაწვილი დაგეყენებინა, მაგრამ ეს შეუძლებელი იყო. ბავშვობიდან ზუსტად მახსენდება ერთი შემთხვევა. იქნებ შენც გახსოვს. ერთხელ ღამით გამუდმებით წყალს ვითხოვდი. წყურვილის გამო კი არა, შეიძლება უფრო იმიტომ, რომ გამებრაზებინე, ანთა ლაპარაკი მინდოდა. როდესაც რამდენიმე მწარე დამუქრება არ გაჭრა, საწოლიდან წამომაყენე. დერეფანში გამიყვანე და რამდენიმე ხანს პერანგის ამარა იქ, დაკეტილი კარის წინ, მარტო დამტოვე. ვერ ვიტყვი, რომ ეს უსამართლობა იყო. მაშინ ალბათ მხოლოდ ამ გზით მოიპოვებდე ღამის სიმყუდროვეს. ამის გახსენებით მხოლოდ შენი აღზრდის, მეთოდებისა და მათი ჩემზე ზემოქმედების ჩვენება მინდა. წლების შემდეგაც კი ვიტანჯებოდი მოგონებებით, რომ ეს ბუმბერაზი კაცი, მამა ჩემი, ღამით, თითქმის უმიზეზოდ მოვიდოდა, საწოლიდან ამაყენებდა და დერეფანში მარტო დამტოვებდა. აი თურმე როგორი არარაობა ყოფილ ვარ მისთვის. მაშინ ეს მხოლოდ დასაწყისი იყო, მაგრამ ჩემში გაბატონებული საკუთარი არარაობის განცდა, შენი გავლენის შედეგია. სულ ეს იყო ჩემი აღზრდა. მე მგონი შენ აღზრდელობითი ნიჭი გაქვს. ჩემგან განსხვავებულ ბავშვთან იქნებ წარმატებისთვისაც მიგეღწია. შენთვის დამახასიათებელი აღზრდის ორატორული ხერხები იყო, ლანძღვა, მუქარა, ირონია, ბოროტი სიცილი და ჩემდა გასაოცრად საკუთარი თავის გამოტირება, რომელთა მიმართაც სრულიად უძლური ვიყავი. თუ შენგან გაქცევა მინდოდა, ოჯახსაც უნდა გავქცეოდი, დედასაც. მართალია ის ყოველთვის მიცავდა, მაგრამ ამასაც შენი გავლენის დაღი აჩნდა. ძალიან ძუნწი ბავშვი ვიყავი. საერთოდ სიძუნწე ერთ-ერთი უეჭველი ნიშანია იმისა, რომ ადამიანი უკიდურესად უბედურია. იმდენად არ ვიყავი დარწმუნებული საკუთარ თავში და საგნებში, რომ სინამდვილეში ვფლობდი მხოლოდ იმას, რაც ხელში მეჭირა, ან პირში მედო და უნდა მეჭამა. ქორწინება, ოჯახის შექმნა, ღვთისგან ბოძებული ყველა ბავშვის გაჩენა, ამ ცვალებად სამყაროში მათი შენარჩუნება და სწორ გზაზე დაყენება, ჩემი ღრმა რწმენით, ადამიანისთვის მიცემული ყველაზე დიდი სიკეთეა. სულაც არ არის აუცილებელი მზის შუაგულში შეჭრა, მაგრამ დედამიწის ერთ სუფთა ნაწილამდე ხომ მაინც უნდა მიცოცხლდე, სადაც მზე ხანდახან გამოანათებს, რომ ცოტათი გათბობა შეძლო. ვიყავი ამისთვის მზად? არა, ალბათ უფრო არა. რაც მე მივყრობს, ის შენს არც კი გეხებოდა პირიქით. რაც შენთვის დანაშაული არაა, ჩემთვის შეიძლება იყოს. რასაც შენ ყურადღებას არ აქცევ, ის შენთვის საზრუნავია. აქ იყრება ჩვენი ცხოვრების გზები. ჩვენი მომავალიც ესაა. მინდა გითხრა, რომ ეს დაუმორჩილებლობა შენს მიმართ, შენ კი არა, უფრო ჩემი ბრალია. შენი უნდობლობა სხვებისადმი იმდენად დიდი არ არის, როგორც ჩემივე თავის მიმართ. ამ უნდობლობას შენ მიმაჩვიე. შეიძლება მოვლენები რეალობაში ისე არ შეესაბამებოდეს ერთმანეთს, როგორც მტკიცებულებები ჩემს წერილში. ცხოვრება უფრო მეტია, ვიდრე ერთი-ერთზე თამაში, მაგრამ კორექტივებით, რომელიც ამ თამაში ჩდება კორექტივებით, რომლის გამოაშკარავება არც შემიძლია და არც მინდა. და მაინც, ამ წერილში ჩემი აზრით, იმდენად მიუახლოვდი ჭეშმარიტებას, რომ მას შეუძლია ცოტათი მაინც დაგვამშვიდოს და იქნებ ცხოვრებათა და სიკვდილიც გაგვიადვილოს. ფრანცი, 1919 წელი. დასასრული. მადლობა, რომ გვისმენთ. მომავალ შეხვედრამდე.